ნინი მოსიაშვილი, Helio AI, თანადამფუძნებელი და საოპერაციო დირექტორი. მე ვარ თეო ჭანტურია, ბიზნეს სტრატეგი და ბიზნეს საკონსულტაციო კომპანია Marthes თანადამფუძნებელი. გამარჯობა, მე ელენე ვარ ნაცვლიშვილი, გაყიდვების საკონსულტაციო ჯგუფის და follow-up CRM-ის თანადამფუძნებელი. ვიქტორია საკუროვა, კომპანია Sakura Properties-ის დამფუძნებელი. მე ვარ ნატო ტორონჯაძე, ვარ Terra Leasing-ის თანადამფუძნებელი და დირექტორი და ასევე Bizon-ის დამფუძნებელი და დირექტორი. მე ვარ სოფო კვარცხავა, Lingostar-ის დირექტორი. გამარჯობა, მე ვარ სალომე კასრაძე, მაქვს ჩემი პოდკასტი. ნათია წერეთელი, კომპანია Neomind აკადემიის დამფუძნებელი. Helios შექმნამდე მუშაობდი ქართულ და საერთაშორისო ტექნოლოგიურ კომპანიებში, მარკეტინგის, დამსაქმებლის ბრენდინგის და მომხმარებლებთან ურთიერთობის მიმართულებით. საკუთარი კომპანიის დაფუძნებამდე საკმაოდ დიდი გზა გავიარე 19 წლიდან. მუშაობდი როგორც საბანკო საფინანსო მიმართულებით, ასევე უძრავი ქონების სექტორში. ჩემი ბოლო პოზიცია იყო კომერციული დირექტორი. ეს იყო გზა, რომელმაც მომცა უდიდესი შესაძლებლობები და დამანახა ის დიდი შესაძლებლობა, რასაც დღეს თავად მე თვითონ ვაძლევ ქართულ ბიზნესებს. სიმართლე გითხრათ, ძალიან ბევრ პოზიციაზე ვმუშაობდი, სხვადასხვა მიმართულებით, იყო გაყიდვები, იყო სასტუმროს მიმართულება, იყო ადამიანებთან ურთიერთობა და ამითი ძალიან ბევრი კომპანიების შემოვიარე და დავაგროვე ის გამოცდილება, რომელიც დღეს მაქვს. სანამ საკუთარ ბიზნესს დავიწყებდი, ვიყავი უძრავი ქონების აგენტი ერთ-ერთ კომპანიაში, მანამდე კი ვიყავი ბოლო 5 წელი ბიზნესის განვითარების მენეჯერი fashion ინდუსტრიაში და IT ინდუსტრიაში. ძალიან დიდი ხანი მუშაობდი სალიზინგო კომპანიაში, ერთ-ერთ პირველ სალიზინგო კომპანიაში. დავიწყე სტაჟიორად და მე უკვე 10 წლის მერე ვიყავი დირექტორის მოადგილე და კომერციული დირექტორი და ის სადღაც მანდ გადავწყვიტე, რომ სხვა რამის კეთების დრო იყო. თითქმის მთელი ჩემი ცხოვრება მუშაობდი კომუნიკაციების სფეროში და განათლების მიმართულებით ყოველთვის. და ეს იყო ალბათ მთავარი მამოძრავებელი ძალა, რომ ისევ განათლების სფეროში დავრჩენილიყავი და ვფიქრობ, რომ ალბათ ადამიანები მთელი ცხოვრება ეძებენ იმ სფეროს, სად შეიძლება იპოვონ საკუთარი თავი, რა შეიძლება იყოს მათი საქმიანობა, რომელსაც მთელი ცხოვრება სიამოვნებით გააკეთებენ და ალბათ მე ძალიან გამიმართლა მთელი სამყარო გაერთიანდა იმისთვის, რომ მე თავიდანვე, სკოლიდან დაწყებული უნივერსიტეტში, შემდგომ კიდე ყველა ჩემი აქტივობა, მე უკვე სამსახურები, ადამიანები, რომლებიც მენდნენ, ყველა იყო განათლების სფეროში და თავიდანვე ჩემში ეს ღირებულებების, ესე ვთქვათ, მომწიფება და მთლიანი ჩემი კარიერის, თვალი რომ გადავავლოთ, განმავლობაში მუდმივად ვემსახურებოდი განათლების სფეროს და კომუნიკაციებს. ჩემი პირველი პროფესია ეს არის ჟურნალისტიკა და 10 წლიანი გამოცდილება მაქვს ამ სფეროში. დავიწყე ნულიდან, ვიყავი სტაჟიორი, მე რეპორტიორი, მე რამდენიმე გადაცემის წამყვანი, პროდიუსერი, მოკლედ ყველა საფეხური გავიარე. და რაღაც სხვა პატარა სამსახურებიც მქონდა, სანამ დავიწყებდი ჩემს ბლოგს 2018 წელს Instagram-ზე. ეს იყო ბლოგი ქალებისთვის, თვითზრუნვაზე, თავის მოვლაზე და სილამაზეზე. და ბოლო 1 წელი რაც უკვე დავიწყე პოდკასტი YouTube-ზე. 12 წელზე მეტი გავატარე საბანკო საფინანსო სექტორში, მათ შორის 7 წელზე მეტი საკრედიტო რისკების მიმართულებით. ხშირად ვსაუბრობთ, რომ რეკრუტინგის პროცესი საკმაოდ რთული და კომპლექსურია. თითოეული კომპანიის ჭრილშიც ძალიან განსხვავებულია ეს პროცესი და რეკრუტერების ძირითადი დრო ხმარდება ისეთ რუტინულ საკითხებს, რისი ავტომატიზაციაც რეალურად შესაძლებელია. ყოველდღიურად იმდენი საკითხის შესრულება და მოგვარება უწევს რეკრუტერს, რომ ეს არასოდეს არავისთვის ხილული არ არის და უბრალოდ ვსაუბრობთ ერთი კონკრეტული ადამიანის შერჩევაზე. სწორედ ამ რუტინული დავალებების შესრულების დროს გრჩება უყურადღებოდ ისეთი საკითხები, რომლებიც რეალურად ძალიან მნიშვნელოვანია. უკეთესი წყაროები საიდან შეიძლება, რომ ჩვენ კულტურაზე მორგებული ადამიანები მოვძებნოთ, უფრო ავასწრაფოთ ეს პროცესი, დავზოგოთ რესურსი, როგორც ადამიანური, ისე ფინანსური და ეს ყველა პრობლემა იყრიდა თავს რეკრუტინგის მიმართულებით. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი წელი თავად ვიყავი დასაქმებული, მუდმივად ყოველთვის მქონდა საკუთარი პროექტები, რომელსაც ვახორციელებდი. შემდგომში უკვე
უფრო მკაფიოდ დავინახე ის გზები, რაც იყო საჭირო, ის სტრუქტურა, რაც აკლდა ქართულ ბიზნესს და არა მხოლოდ ქართულს, რადგან მე ასევე საერთაშორისო კომპანიებთანაც თანამშრომლობ. ამ ყველაფრის შეკვრამ ბოლო 5 წლის მანძილზე თავადაც შემმატა ის თავდაჯერებულობა, როდესაც უკვე ხმამაღლად თქვი, თეო, ეს არის გზა, რომელსაც შენ გადიხარ, რომელიც შენ გაიარე და უკვე უფრო სხვა მასშტაბით უნდა დაეხმარო თითოეულ ორგანიზაციას და იმ ბიზნესს, რომელსაც უნდა ამ ყველაფრის გაკეთება, მაგრამ არ იცის საიდან დაიწყოს. საკუთარი კომპანიის შექმნა ალბათ ოცნებამ, წინსვლამ, საკუთარი თავის რეალიზაციამ გადაგვაწყვეტინა და იმან, რომ საკუთარ თავს დავუმტკიცოთ, რომ იმაზე მეტი შეგვიძლია, ვიდრე დღეს სხვა კომპანიები გვაძლევს. ის რომ რაღაც ჩარჩოებში არ ვიყოთ მოქცეული, იმაზე მეტი გავაკეთოთ და უფრო წინ წავიდეთ და განვითარდეთ რაც შეგვიძლია ყველაზე მეტად რა. ეგ იყო თავარი მიზეზი, რომ ჩვენი ოცნებისკენ წინ ვიაროთ და მაღლა და ყველაფერი ისე იყოს, როგორც ჩვენ გვინდა და არა ისე, როგორც სხვისთვის უკეთესია. ყველაზე დიდი პრობლემა ის იყო, რომ უძრავი ქონების აგენტების მიმართ იყო ძალიან ცუდი დამოკიდებულება, ვინაიდან ძალიან ცოტა პროფესიონალი იყო ბაზარზე ამ დროს. ასევე არ იყო შესაბამისი განათლება ამ მიმართულებით და არ იყო შესაბამისი ზრუნვა თვითონ აგენტებზე კომპანიების მხრიდან. ამიტომაც ცუდი სერვისის პირობებში საქართველოში და ასევე ცუდი დამოკიდებულების პირობებში აგენტების მიმართ გადავწყვიტე რომ დავიფუძნებინა კომპანია და შემეცვალა სფერო, გავლენა მომეხდინა როგორც აგენტების მუშაობის ხარისხზე, ჩვენი მაგალითით, ასევე მომხმარებლებს შეძლებოდათ ნორმალური, კომფორტული მომსახურების მიღება, რაც გამოვიდა. ალბათ ცვლილებების დროც შევნიშნეთ პლუს გვინდოდა რაღაც ჩვენი გაგვეკეთებინა, ხა ჩვენს იმიტომ ამბობ, რომ ვიყავით გუნდი. ყოველთვის, როდესაც ვლაპარაკობ სტარტაპზე, მოვიაზრებ ჩვენს, იმიტომ რომ სტარტაპი მარტო მე ვერ წარმომიდგენია და ჩვენი გუნდი შევიკრიბეთ და ვთქვით, რომ დროა უფრო რისკიან, უფრო განსხვავებულ მხარეში გადავიდეთ, ვიდრე კორპორატიული სამყაროა. ხშირად სამყაროში ხდება და ზოგადად ყველა ადამიანის ცხოვრებაში ხდება ალბათ და დგება მომენტი, როდესაც რაღაცა გადაწყვეტილება უნდა მიიღო და ხშირად ვამბობ, რომ ჩვენ ადამიანები ვმართავთ ჩვენ ცხოვრებას და ჩვენს ხელშია ყველაფერი. თუმცა სამყაროც რაღაცნაირად გიბიძგებს რაღაც გადაწყვეტილებებისკენ. ყოველ შემთხვევაში ჩემს ცხოვრებაში ეს ასე მოხდა. მთელი ასე ვთქვათ, ჩემი შინაგანი მზაობა, რაღაცა ყოველთვის გვაქვს ხოლმე შიში შინაგანად, რომ ეხლა არის თუ არა იმის დრო, რომ დავიწყო რაღაცა ახალი, არის თუ არა იმის დრო, რომ რაღაცნაირად გამომივა თუ არა ეს საქმე, სამსახურიდან რომ წამოვიდე შემდგომ, აი ეს რესურსები როგორ შეიძლება გადავანაწილოს სწორად, გამომივა თუ არა ისე როგორც მე მინდა. მოკლედ უამრავი როგორც პოზიტიური, ასე ნეგატიური კითხვა ჩდება შინაგანად და ამას ძალიან დიდი ძალა ჭირდება, რომ მიიღო გადაწყვეტილება, მაგრამ აი რაღაცა ჩემს შემთხვევაში მოხდა, რომ შინაგანად ასე მომწიფებულად არასოდეს მიგრძნია თავი, რომ მზაობა გამოხატა შინაგანმა სოფომ, რომ შენ ახლა მზად ხარ ეს ყველაფერი დაიწყო, რაღაცა უამრავი იდეების გენერაცია მოხდა, რაც მინდოდა რომ მე მეკეთებინა და რაღაცნაირად საკუთარმა შინაგანმა მე მაგრძნობინა რომ მე ამისთვის მზად ვიყავი და აი ეს რაღაცა შინაგანი უდიდესი დარტყმა იყო შინგან რომ შენ შეგიძლია რომ ეს გააკეთო და აი როდესაც მივიღე გადაწყვეტილება ამაზე ბევრი არ მიფიქრე იმიტომ რომ ხშირად მაგ ხოლმე შინაგანად როდესაც აი 100% დარწმუნებული ვარ რომ ეს მინდა რომ გავაკეთო ყოველთვის ამართლებს ხოლმე და სულ ვამბობ რომ შინაგანმა მე ყოველთვის ზუსტად იცის შე რა გჭირდება და როდის გჭირდება და ეს ზუსტად ის მომენტი იყო, როდესაც საკუთარი მეც, ქვეცნობიერიც და მთელი, რა ვიცი, ჩემი შინაგანი სამყარო გაერთიანდა იმისთვის, რომ მე დამეწყო ჩემი ბიზნესი და ზუსტად ის საქმე მეკეთებინა, რომელიც ძალიან მიყვარს, ძალიან მომწონს, მაბედნიერებს და თან ამასთანავე არ არსებობს იმაზე სასიამოვნო, როდესაც გრძნობ, რომ იყო საზოგადოებისთვის სასარგებლო და ათასობით ახალგაზრდას მისცე შესაძლებლობა. ეს არის ალბათ ჩემი ცხოვრებისეული მისიაც და ამას როდესაც შინაგანად გრძნობ და ადამიანებიც ამას იწონებენ, მხარს უჭერენ და აპლოდისმენტებს უკრავენ, ალბათ ნამდვილად აქ უნდა ვყოფილიყავი დღეს და ძალიან მიხარია, რომ ეს გადაწყვეტილება მივიღე. არ მინდოდა რომ ყოლოდა უფროსი და ყოფილიყავი ისეთ სამსახურში, რაღაც ოფისში, ჩაკეტილ სივრცეში,
და სადაც არ გრძნობდი თავს თავისუფლად, ლაღად. მინდოდა რომ მეკეთებინა ისეთი საქმე, რომელიც სიამოვნებს და თან სულ გრძნობდი რომ რაღაც უფრო მეტი შემიძლია. აი სულ მქონდა ეს განცდა რომ მე ამისთვის არ გავჩენილ ვარ ამ სამყაროში, რაღაცა სხვა რაღაცისთვის ვარ დაბადებული. აი ეს განცდა მქონდა ყოველთვის. და სულ მჯეროდა რომ მე შემიძლია ისე ვიცხოვრო, როგორც მე მინდა, როგორც მე გადავწყვეტ და არა ისე, როგორც ამას დამავალებენ. და ეს რაღაც თვითონ თვემდე ხელფასიც ჩემი არ იყო. კიდე ერთი მიზეზი, რატომაც დავიწყე მე ჩემი საქმე, იყო ის, რომ მინდოდა ჩემი სხეულის რიტმს ავყოლოდი და არ მეძალადა ჩემს ორგანიზმზე. და მგონია, რომ ეს ქალებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. აი ძალიან მნიშვნელოვანია 7 დილა, 7 საუზმე. აი რაღაც ეს გონების გაწმენდა. როცა საჭიროა იმის ფუფუნება, რომ გაისეირნო ბუნებაში. რაღაცა გააკეთა შენი თავისთვის. არ გყავდეს ისეთი უფროსი, რომელიც ნერვებს გაწიწკნის. აი არ ვიცი, ჩემთვის აი ყველა ქალს ვუსურვებდი, რომ ისეთ გარემოში ემუშავა, სადაც აი ეს რაღაც ტოქსიკური, დაძაბული, რაღაც ჩამთრევი, ჭაობის ენერგია რო არ არის. აი ყველას ვუსურვებდი, იმიტომ რომ ეს ქალს ანგრევს, აი მის ჯანმრთელობას ანგრევს, მის ხელს ანგრევს, ფიქრებს ცulis და თვითონ ამ ადამიანსაც ცulis. და მგონია რომ აი შენსაც რო იწყებ ეს რო გახსოვს რომ ისე იქნება როგორც მე მითხა ნერვები არ მომეშლება ასე შემდეგ ესეც გეხმარება იმაში რომ შენი საქმე გააკეთო და რაღაც შენი გზით წახვიდე და იგრძნო რომ აი ხალი ხარ და გაქვს იმის უფლება რომ ხანდახან დაისვენო არ მოусმინო ვიღაცის ღრიალს არ იყო რაღაც დაძაბულობის ქვეშ აი ხანდახან ისეთ რაღაცებს თხოვენ ხოლმე თავის დამქირავებელს ისეთი გაბრაზებულები არიან, აი რატო ბრაზობ, აი რატო ჩხუბობ, აი ვის ეჯიბრები, ვისთან გაქვს ეს რაღაც ესტაფეტა. აი ის თუ მიგასწრებს რა მე, აი შენ თუ მიასწრებ რა, აი რა იცვლება. არ არის ეგეთი მნიშვნელოვანი ის რაღაც 1000-ები და 10000-ები. რის ხარჯზე ხო, შენი ჯანმრთელობის ხარჯზე, აი რატო? და აი როდესაც შენ საქმეს აკეთებ, აი მაგალითად ჩემთვის ეხლა წარმოუდგენელია რომ ვიყო ისეთ ოთახში, სადაც ვიღაცა ესე მუშტით მელაპარაკება და რაღაცას მიბრძანებს, ვიძაბები და ესე უკანკალებ. ამიტომ აი თუ ფიქრობს გოგო ვინმე, თუ ფიქრობენ ქალები, ეხლა რომ აი რაღაცა უნდათ რომ შეცვალონ თავის კარიერაში, ძალიან კაი იქნება თუ თვითონ გადადგავენ ნაბიჯს, რაღაც თავისას დაიწყებენ და მეორე მხრივ იმ უფროსებსაც მიუმართავდი, რომ ცოტა მოადუნონ თავისი ეს რაღაც საცეცები და თვითონაც მიიღონ სიამოვნება ამ ცხოვრებისგან. მომენტი, როდესაც გავიაზრე, რომ ვეღარ ვითარდებოდი, ვეღარ ვიზრდებოდი და უნდა დამეწყო საკუთარ მიზნებზე მუშაობა. სტარტაპის დაწყებისას იმდენად არ გქონდა ინფორმაცია და ცოდნა რა ხდებოდა ამ ეკოსისტემაში, დავდიოდით და ვეკითხებოდით ადამიანებს, როგორ შეიძლებოდა რომ გზა გაგვეყვალა და ნებისმიერი რეკომენდაცია იყო ძალიან ღირებული. ამიტომ მან მთავარი საწყისში არის შენ გჯეროდეს იმ იდეის, რასაც აკეთებ, პრობლემა ძალიან კარგად გესმოდეს და მერე უკვე ყველაფერი ნაბიჯ-ნაბიჯ გზა და გზა გამოჩნდება. თავარია მოძებნო ისეთი ადამიანები შენს გარშემო და შენს გვერდით, რომლებიც შენთან ერთად დაიჯერებენ. ჰელიოს შექმნისას ბევრს არ სჯეროდა, რომ შეიძლებოდა საქართველოში შექმნილიყო ხარისხიანი ინოვაციური AI პროდუქტი და განსაკუთრებით რეკრუტინგის მიმართულებით. თავარი გამოწვევა პირველი ალბათ იყო ტექნოლოგიების მიმართულებით, გვეუბნებოდნენ, რომ ვერ ვიპოვიდით ადამიანს, რომელიც ხელოვნურ ინტელექტზე იმუშავებდა, თუმცა ვიპოვეთ გოგო, ძალიან ყოჩაღი, რომელიც მჯერა, რომ კიდე ძალიან ბევრ რაღაცას შეცვლის, არა მარტო საქართველოს რეკრუტინგის მიმართულებით, არამედ მსოფლიოს მასშტაბით. ასევე არ გქონდა არანაირი ინფორმაცია სტარტაპის კეთებასთან დაკავშირებით. რა ხდებოდა ამ ეკოსისტემაში? სიტყვების მნიშვნელობებიც კი არ ვიცოდით და დავდიოდით, ვეკითხებოდით ადამიანებს, რა როგორ უნდა გაგვეკეთებინა. თუმცა აი ამ მონდომებამ ნელ-ნელა ნაბიჯ-ნაბიჯ მოიტანა პატარ-პატარა და ასევე დიდი წარმატებებით
გამოჩნდნენ ადამიანები, რომლებმაც დაგვანახეს გზა, საით უნდა წავსულიყავით, გამოჩნდნენ ადამიანები, ვინც პირველი ნაბიჯი გადმოდგეს, გვენდნენ, ჩადეს ინვესტიცია ჰელიოში, გახდნენ პირველი მომხმარებლები და ეს ყველაფერი უკვე აი ამ 2 წლის განმავლობაში კარგ შედეგამდე მივიდა. თავარი სირთულე, რომელსაც ბიზნესის დაწყების პროცესში წავაწყდი, ეს იყო სტერეოტიპები, რომელიც ასე მყარად არის გამჯდარი ჯერ კიდევ ჩვენ საზოგადოებაში. ბიზნესი, ბიზნეს სტრატეგი, ქალი. ეს იყო ის გზა, რომლის გადალახვაც ჩემთვის ყველაზე დიდი დაბრკოლება აღმოჩნდა. მთავარი სირთულეები და დაბრკოლებები იყო პირველი ალბათ ფინანსები. მერე იყო ის, რომ ცოტა განსხვავებული სამუშაო სპეციფიკა გვაქვს და თუნდაც ჩვენ თანამშრომლებს არ სჯეროდა, რომ აი ჩვენთან ესე ხდება. ადამიანების მოკრეფა, რომელსაც ინდობი, რომელიც შენთან ერთად გაივლიან იმ საწყის ეტაპს, რასაც ჩვენ გავდიოდით. და ეს იყო ყველაზე დიდი პრობლემა ჩვენთვის, საკუთარ თავთან ბრძოლა, რომ სწორ ნაბიჯებს ვდგავთ, რომ ყველაფერი გამოგვივა, ფიქრი, რამდენად სწორად აკეთებ ამ ყველაფერს და რთული იყო ამ ყველაფერზე ფსიქოლოგიურად მუშაობა და შემდეგ უკვე მორგება, რომ შენია, უნდა ისე წამართო, რომ ყველაფერი სწორად იყოს და აი სირთულე ალბათ დღესაც თან მომწევს, რომ აი ხო სწორად ვაკეთებ, ხო სწორია ჩემი ნაბიჯები, მაგრამ ნელ-ნელა ვრწმუნდები იმაში, რომ ყველაფერი იდეალურად არის და იქნება კიდევ მომავალში. ყველაზე დიდი სირთულე ბიზნესის დაწყების პროცესში არის გუნდის მართვა, რადგან ყველა ბიზნეს თითქმის ვისაც ვიცნობ, როცა დაიწყეს, მაშინ ქონდათ პრობლემა, რომ უნდათ რომ ყოფილიყვნენ ქველმოქმედები, გადაწყვეტეს, რომ აი ყველაზე კარგად მე მოვიქცევი ჩემს თანამშრომლებს, ჩემი თანამშრომლები იქნება ყველაზე ბედნიერები და ყველაფერი ექნება ამ სამყაროში. ასე მარტივად არ არის ყვავილები და ვარდისფერი სათვალეები, არ არის ადამიანების მართვა, ეს არის ცალკე სკილი, რომელიც უნდა განავითარო და ბუნებრივად ის, რომ ყველასთვის კარგი იყო, ეგ არ არის სკილი, ეგ არის შეცდომა, რომელსაც ძალიან ბევრი დამწყები ბიზნესი უშვებს და იმედია რომ ჩვენი გამოცდილება გამოადგება ცხოვრებს რომ აღარ დაუშვენ ეგ შეცდომა და არ იყვნენ ქველმოქმედები, არამედ მართონ ბიზნესი და ისწავლონ გუნდის მართვაც მათ შორის. მეორე დიდი სირთულე იყო ის, რომ ნოლი ბიუჯეტით დავიწყე ბიზნესი, რაც იმას ნიშნავდა, რომ ადმინისტრაციული სტაფის აყვანა არ შემეძლო, ვინაიდან ხელფასების გადახდა არ შემეძლო და ავიყვანე 2 თანამშრომელი, რომელიც ორივე იყო გამომუშავებით და იღებდა გაყიდვების დიდ ბონუსს და არ ქონდა ხელფასი. ძალიან იღბლიანი ადამიანი ვარ, იმ ნაწილში რომ ამ 2 ადამიანმა დაიჯერა, მოვიდა და გვერდში დამიდგა მაშინ როცა ვიწყებდი ამ საქმეს და ძალიან დასაფასებელია ეს. ნუ პირველ რიგში როცა მიჩვეული ხარ კორპორატიულ სამყაროს, სადაც ყველაფერი უკვე დალაგებულია და გადადიხარ სტარტაპ სამყაროში, სადაც ყველაფერი არეულია, ძალიან რთულია ემოციურად. ყოველდღიურობა საერთოდ განსხვავებულია. არის დღეები, როდესაც არ იცი რა უნდა აკეთო, იმიტომ რომ უბრალოდ არ გაქვს ნაპოვნი ის ბაზარი ან ის კონკრეტული მომხმარებელი ან შენი სეგმენტი ან შენი პროდუქტი და გონია რომ აი მე მგონი არ ვიცი რას ვაკეთებ, ძალიან გაურკვევლობაში ვარ. შემდეგ არის მომენტები, რომ ძალიან ბევრი საქმე გაქვს, იმიტომ რომ შეიძლება რაღაც გრანტზე იღებ მონაწილეობას, ეძებ ინვესტორს, ასე შემდეგ. ძალიან ვოლატილურია, ასე ვთქვათ, ეს ყველაფერი. ემოციურად უნდა იყო მდგრადად, მზად ამისთვის. რთულია პლუს ის, რომ გონია რომ რაღაცა სწრაფად მიაღწევ, სწრაფ შედეგს დადებ და ეს არის ძალიან დიდი ილუზია, იმიტომ რომ ძალიან ბევრი წინაყოფა დაგხვდება, იქ გარე ფაქტორები იქნება, შეიძლება ისეთი ფაქტორების გათვალისწინება მოგიწევს, რასაც ადრე უბრალოდ არ აქცევდი ყურადღებას. იქ გეოპოლიტიკიდან დაწყებული, ჩვეულებრივი ამინდით დამთავრებული, ძალიან მნიშვნელოვანია უკვე ეს ფაქტორები და ხდება ამ ყველაფრის გადალახვა, ამაზე ფიქრი, მე შუაში ხა დღეს რო გადავხედო სიტუაციას, ვფიქრობ, რომ ხო, ნუ ეს ბუნებრივი იყო და ეს გავიარეთ და იმ მომენტში, როცა იქ ხარ, როდესაც არ იცი მეორე დღეს რა იქნება, ერთ თვეში რა იქნება, ერთ წელში არ იქნება, ძალიან რთულია და ალბათ ისევ დაუბრუნდები იმას, რომ გუნდის გარეშე ამ საქმის გაკეთება ჩემთვის თითქმის წარმოუდგენელი იქნებოდა. სირთულე უამრავი ახლავს ზოგადად წარმატების გზას და როდესაც კომპანიას მართავ და მასშტაბურ პროექტებს ახორციელებ ხოლმე. ზოგადად ადამიანებს არ უყვართ სწრაფად რეალიზებადი და წარმატებული ადამიანები და ყოველთვის ცდილობენ რომ რაღაცნაირად თუ შენს ახლოს არიან ეს ადამიანები ხედავენ თავის წარუმატებლობას და შემდეგ იწყება გაღიზიანება, შემდეგ იწყება არაღიარება და მოკლედ მთელი ეს რაღაც იმედგაცრუებას იწვევს ადამიანებზე, იმიტომ რომ მე ვფიქრობ
ვფიქრობ, რომ წარმატებული ადამიანები, რომლებსაც მართლა შეუძლიათ რომ მასშტაბური წარმატებას მიაღწიონ და დიდი მიზნები დაისახონ, აუცილებლად არიან ადამიანები, რომლებსაც შეუძლიათ აღიარონ სხვა ადამიანები, ტაში დაუკრან სხვა ადამიანებს და გაიხარონ სხვა ადამიანების წარმატებით. ამდენად პატარა ადამიანები, რომლებსაც ასე ვთქვათ, არ შეუძლიათ რომ სხვა ადამიანების წარმატება აღიარონ, ყოველთვის ცდილობენ რომ რაღაცნაირად დაგთრგუნონ, გიბიძგონ რომ ვერ შეძლებ ამ ყველაფერს, თუმცა თავიდანვე პატარობიდანვე შევაგონებდი ხოლმე ჩემ თავს, რომ მხოლოდ ის ადამიანები მეტყვიან, რომ ვერ შევძლებ, ვისაც ვერაფერი შეუქმნიათ ცხოვრებაში. ამიტომ ამას არასოდეს არ ქონია გავლენა ჩემზე. თუმცა მაინც არსებობს ადამიანები ვარ და უამრავი გავლენა არსებობს, რომელიც მეტნაკლებად ადამიანები, რომლებიც ჩემი მეგობრები იყვნენ, მხარდამჭერები იყვნენ და შემდგომ გრძნობ, რომ უმიზეზოდ ყოველგვარი არგუმენტის გარეშე რაღაცნა თითქოს არ უხარიათ, თითქოს მხარდამჭერები აღარ არიან. ასეთი მოცემულობებიც არსებობს, რომლებიც ჩვეულებრივად ადამიანურ დონეზე რომ დავიყვანოთ, რაღაცნაირად გულს გტკენს და თითქოს დემოტივაციისკენ მიყავხარ, მაგრამ მე ჩემ კონკრეტული მაგალითები რომ მოვიყვანოთ, ლინგოსტარი საერთოდ რა ღირებულებითაც შეიქმნა, რა მიზნობრიობასაც ემსახურება, როდესაც ხვდები ხოლმე იმ გამარჯვებულებს და ხშირად მშობლები გვეუბნებიან, რომ აი ეს გამარჯვება თქვენ ვერც კი წარმოიდგენთ, რამდენად მნიშვნელოვანი იყო ჩემი შვილისთვის და როგორ ჭირდებოდა მას ეს გამარჯვება და თან აი ამ ბავშვების ემოციებს რომ ნახულობ რეგიონებში, როცა ჩავდივარ და ხვდებით ლინგოსტარელებს, ეს ყველაფერს ფარავს და 100-ჯერ უფრო მეტ ენერგიას მაძლევს, რომ კიდევ უფრო მეტი გავაკეთო, რომ კიდევ უფრო მეტი ბავშვი და ახალგაზრდა გავახარო და ვაგრძნობინო, რომ ყველაფერი შეუძლიათ და მართლა შეუძლიან, რომ იკაშკაშონ და ეს პოტენციალი, რაც ახალგაზრდა თაობას აქვს, მაქსიმალურად გამოავლინონ. მე მგონია, რომ როდესაც იმას აკეთებ, რაც ქსიამოვნებს, ის არ არის დაბრკოლება, შენ არ არქმევ იმას დაბრკოლებას. ეს თითქოს არაფერი არ გაბრკოლებს. მიდიხარ უბრალოდ აგრძელებ მოქმედებას, იცი რომ რაღაცა გამოგივა. იმიტომ რომ ქსიამოვნებს, რასაც აკეთებ. აი ჩემი მეგობრები მაგალითად თავიდან რომ დავიწყე ეს ბლოგი, მაშინ ძალიან ახალი იყო ეს ყველაფერი და საერთოდ რას ნიშნავს რომ მოდიხარ სამსახურიდან და არ ეძებ სამსახურს, აი ძალიან უცხო იყო და ფიქრობდნენ რომ ცოტა გავგიჟდი და რაღაცა დავეხმაროთ, ხა ამ გოგოს რამე ვუშოვოთ. ესე მიუდგნენ ამ საკითხს და მე იმდენად გაოგნებული ვიყავი, რატო არ ესმით? ანუ რა არის ხამაგაში გაუგებარი? აი ჩემთვის იმდენად ნათელი, იმდენად ცხადი იყო ეს, რომ არანაირი დაბრკოლება მე ამაში არ აღმექვამს. მიუხედავად იმისა, რომ პირველი 6 თვე თუ 7 თვე არანაირი ანაზღაურება არ მქონდა და ჩემი დების და დედის ხარჯზე ვცხოვრობდი მაშინ და ძალიან დიდი მადლობა მათ მხარდაჭერისთვის. მაგრამ აი ეს არ ვიცი, შეიძლება იმ ჩემმა ოჯახმა განაპირობა ის, რომ მე არ მქონდა ეს განცდა, რომ აი მე ხარ აუქნა ის, რომ არ გამოვიდეს, რომ არ მქონია, აი მართლა გულწრფელად არ მქონია ეს განცდა. არ ვიცი საიდან მოდიოდა ეს, მაგრამ ასე იყო. სულ მაგას ვამბობ, რომ გამიმართლა. არაფერი მე არ გამიკეთებია იმისთვის, რომ აი ხა ეს ძალიან ბევრი ჩემზე მეც შრომობს, ჩემზე მეტად ცდილობს, ჩემზე განათლებულები არიან, აი ყველაფერი ჩემზე მეტი აქვთ, მაგრამ აი გამართლება ყოფილა ძალიან მნიშვნელოვანი. ერთ-ერთი მთავარი სირთულე ჩემი გამოცდილებით არის ის, რომ არასდროს არ ხდება ისე, როგორც ვგეგმავთ, ან უკეთესად ხდება, ან უფრო უარესად. შესაბამისად, უნდა იყო მზად ამ ემოციური რყევებისთვის, არ უნდა შეგვაშინოს და ვიცოდეთ, რომ ნებისმიერი სცენარი, რაც ჩვენს გონებაშია, ან უკეთესად მიმდინარეობს, ან უარესად. კომპანიებში ყველაფერი ისეთი ჭყუიალა და ვარდისფერი არ არის, როგორც გარედან ჩანს. ზოგჯერ რომ ვუყურებთ ხოლმე სხვის წარმატებას, სხვა კომპანიებს, სტარტაპებს, გონია რომ ყველაფერი ძალიან კარგად მიდის, პირველივე დღიდან ყველაფერი ძალიან კარგად იყო და დღესაც ესე ვარდისფერ ფერებში მიყვებიან. სინამდვილეში ძალიან რთული გზაა გასავლელი და მან ყველაზე მნიშვნელოვანი ჩემი და ჰელიოს გამოცდილებით არიან ადამიანები, ვისაც შენ გარშემო შემოიკრებ. თუ ყავს ისეთი ადამიანები გვერდით, ვისაც შენნაირი შემართება აქვს და შენნაირად ჯერა პროდუქტის, მე მჯერა რომ შეუძლებელი არაფერია და თუ რამე გვეჩვენება შეუძლებლად, ესეც შესაძლებელი ხდება ხოლმე. პირველი არიან ადამიანები, ვინც შენთან ერთად იქნებიან და დაიჯერებენ და შემდეგ უკვე პატარ-პატარა ნაბიჯები, ძალიან ბევრი მარცხი, ეს თანდევი პროცესია, ძალიან ბევრჯერ წავაგეთ, ძალიან ბევრჯერ დავეცით ძირს, თუმცა მეორე დღეს უფრო ძლიერები ვდგებოდით ხოლმე და ბევრად უფრო დიდი წარმატება მოდიოდა ამ ყველაფრის მერე.
ამიტომ მჯერა, რომ თუ ადამიანს რაღაცის გაკეთება უნდა, არ არსებობს მიზეზი, რის გამოც შეიძლება რომ არ გამოვიდეს. ბიზნესის დაწყება, განსაკუთრებით საკუთარი ბიზნესის დაწყება. ეს არის ის შესაძლებლობა, რომელიც ამ ცხოვრებაში ყველამ უნდა გამოსცადოს. გზა არ არის მარტივი, მაგრამ ის არის ძალიან საინტერესო, უამრავი ახალი გამოცდილებით და შესაძლებლობებით სავსე და ამ ყველაფერთან ერთად თქვენ უკვე მეტწილად გზა გაკვალული გაქვთ. მე არ ვიცი სხვა ადამიანს რას ვურჩევდი ამ მომენტში, მაგრამ აი ვიცი იმ 2 წლის წინ იმელინეს, რომელსაც ეშინოდა, რომელიც დაძაბული იყო, რას ვურჩევდი? ვურჩევდი იმას, რომ იქნება ძალიან რთული. იმაზე რთული იქნება, ვიდრე მას წარმოუდგენია, მაგრამ ყველაფერი ღირს იმათ, რომ საკუთარი თავი ამ მდგომარეობამდე მიიყვანო. უნდა გარისკო კიდევაც, უნდა გადადგა ის ნაბიჯები და შეიძლება 6 თვეში და 1 წელიწადში ვერ დაინახო, მაგრამ ნელ-ნელა მეჩვევი იმას, რომ აი კი, კარგია, კი შენია, უნდა იბრძოლო, რომ შენი მომავლისთვის, შენი ოცნებებისთვის, შენი ოჯახისთვის ყველაფერი იდეალურად იყოს და აი შენსაც რო ქმნის, სულ სხვა მუღამის, სულ სხვა ხიბლი აქვს, სულ სხვა ემოციებით აკეთებ ყველაფერს და ბევრად კარგად იმუხტები, ბევრად მეტის შესაძლებლობა გაქვს და ეს არის განსაკუთრებული გრძნობა ჩემთვის. ამას ვურჩევდი, რომ უნდა გააკეთონ, რომ ისევ ისინი იყვნენ ბედნიერები. თუ ძალიან რისკიანი ადამიანები არიან და უნდათ ახალი ემოციები, ახალი თავგადასავლები, მაგრამ უფრო მეტი შემოსავალი, რაც რა თქმა უნდა ბიზნესიდან მოდის, მაშინ ვეტყვი იმას, რომ იყავი მზად ყველაფრისთვის. თუ არ ხარ მზად ყველაფრისთვის, თუ ყოველ პრობლემაზე ეძებ დამხმარეს, ეძებ რას ჩაიბღაუჭო, მაშინ არ უნდა დაიწყო ბიზნესი. თუმცა თუ ხარ თავგადასავლების მოყვარული ადამიანი, თუ ხარ რისკების მოყვარული ადამიანი და თუ გინდა დიდი ზრდა, მაშინ აუცილებლად გირჩევ რომ დაიწყო ბიზნესი და აუცილებლად პირველი რაც უნდა გააკეთო არის ის რომ პარალელურად გამოცდილების მიღების პარალელურად ეძებე კურსები ბიზნესებისთვის, ეძებე კურსები ბიზნესის ყველა მიმართულებისთვის და აუცილებლად აიყვანე იურისტი. რას ვურჩევდი? პირველ რიგში მე ვარ მომხრე იმისი, რომ გადახტე და მერე დაიწყო ბევრი ფიქრი. საერთოდ დაუფიქრებლად არ უნდა გადახტე, მაგრამ ძალიან ბევრი ფიქრიც არ არის საჭირო, რატო? იმიტომ რომ სტარტაპი არ ნიშნავს მაინც და მაინც რაციონალურად მომზადებულ ყოფნას. რაღაც მომენტში გჭირდება გამბედაობა, გჭირდება იმ რისკის დაჭერა და მხოლოდ და ამისთვის მზად ვერ იქნები. თითქმის ვერასდროს ვერ იქნები. ახლა რომ დაფიქრდე და რაციონალურად შეაფასო, რატო უნდა წახვიდე კორპორატიული სამყაროდან, სადაც ძალიან კარგი ანაზღაურება გაქვს, ძალიან დიდ პოზიციაზე ხარ და რატო უნდა დაიწყო სტარტაპი, რომელსაც არ იცი რა იქნება. ამას ვერ ახსნი რაციონალურად. ამას ხსნის მხოლოდ შინაგანი გამბედაობა, რაღაცის სურვილი, რაღაცის ვნება და მე ვფიქრობ, რომ აი ამ ვნებას და სურვილს უნდა მიყვე. და მერე ჩართო უკვე გონება და რაციონალიზმი. აუცილებლად უნდა ცადო, იმიტომ რომ სამყარო არის გამოცდილება, სამყარო არის ცდელობა და ყველამ უნდა ცადოს. მაგრამ არსებობს ორი რამ, რაც აუცილებლად უნდა გაითვალისწინოს ადამიანმა, რომელიც იწყებს ახალი ბიზნესის დაწყებას და თავისი საქმის გაკეთებას. აუცილებლად უნდა კითხოს საკუთარ თავს, რამდენად არის მზად იმ გამოწვევებისთვის, რომელიც არსებობს, ზოგადად როდესაც შენ საქმეს იწყებ, რამდენად მზად არის აი ძალიან დიდი, ასე შეიძლება ითქვას, იმედგაცრუებებისთვის, რამდენად არის მზად ამ გამოწვევებისთვის, იმიტომ რომ შეიძლება მართლა კონდეს ადამიანს პოტენციალი, რომ ძალიან დიდი გეგმები დაისახოს და ძალიან ამბიციური პროექტებიც და უდიდეს წარმატებას მიაღწიოს, მაგრამ ეს თუ არ არის სწორ მომენტში, სწორ დროს მისთვის, შეიძლება ეს იყოს იმდენად დიდი იმედგაცრუება, რომ მთელი ცხოვრება ჩათვალოს, რომ უბრალოდ ვერ გამოუვიდა, შეიძლება სწორი მხარდამჭერები არ ყავდეს, არ იყოს ძალა, რომ თქვას, რომ მერე რა თუ არ გამომივიდა, შეიძლება 100-ჯერ ვცადო, მაგრამ შეიძლება იმდენად დიდი იმედგაცრუება გამოიწვიოს კონკრეტულმა ფაქტებმა, რომ ერთი წარუმატებლობის შემდეგ დანებდეს. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია სწორ დროს მიიღო გადაწყვეტილება, მაშინ, როდესაც შინაგანად ყველაზე სწორად გრძნობ თავს, რაც არ უნდა მოხდეს, როგორი ქარტეხილებიც არ უნდა მოხდეს და არ უნდა შეგხვდეს, რაც არ უნდა დიდი წარუმატებლობები შეგხვდეს, შენი მიზნისთვის არასოდეს არ დანებდები და მთელ სამყაროს შეძრავ, რომ შენი მიზანი ბოლომდე მიიყვანო. აი ეს თუ ეს სწორი დრო არ არის, შეიძლება მართლა გქონდეს ძალიან დიდი შინაგანი ძალა და არასწორ დროს ეს წარუმატებლობამ, ასე ვთქვათ, ჩაახშოს. ამიტომ აუცილებლად უნდა ვცადოთ, ყველამ უნდა ვცადოთ
დავიცადოთ, იმიტომ რომ ადამიანი უნიკალური არსებაა სამყაროში, რომელსაც ყველაფერი შეუძლია გააკეთოს და არ არსებობს შეუძლებელი სამყაროში. მთავარია ადამიანის გონებამ დაუშვას და მერე უკვე ამისთვის მოძრაობა დაიწყოს. მაგრამ მთავარია რომ სწორ დროს დაიწყოს ადამიანმა ეს მოძრაობა და ალბათ სწორი დრო და სწორი მომენტი არის ყველაზე მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება. ჩემი აზრით უმთავრესი არის რომ გსიამოვნებდეს რასაც აკეთებ. აი მთავარია, აი ყველაფერი გადადო და დაფიქრდე რა გსიამოვნებს. ესე უცებ შეიძლება ვერ მიხვდე. მაგრამ აი დროს რო გაატარებ შენ თავთან, რომ დაფიქრდები, რომ გამოცდი, აი ეს მსიამოვნებს, ეს არ მსიამოვნებს. აი ეს განცდა რომ მე რაღაცა მსიამოვნებს, მოდის იქიდან რომ მე ეს რაღაც გამომდის. თუ არ გამომდის რაღაც ის ხო სიამოვნებას ვერ მომანიჭებს. ესე იგი უნდა იპოვო ის რაც გამოგდის, გსიამოვნებს და აი ეს ყველაფერი მე აი იმ დაბრკოლებასაც რაზეც ვსაუბრობდით, აი ისე გადაგალახინებს, ვერც დაინახავ ამ დაბრკოლებას, აი ვერ დაინახავ და რაც თავარია, როცა რაღაც გსიამოვნებს, ძალიან ძლიერი გაქვს ამ დროს ნებისყოფა. ძალიან ძლიერი გაქვს მოთმინება და თავდაჯერებულობა. და აი ამ ყველაფრის გარეშე წარმატებას არ ამგონია რომ მიაღწიო. თუ აი ეს ყველაფერი არ გაქვს, უნდა მოითმინო, უნდა გჯეროდე შენი თავის და წინიარო. ჩემი აზრით ეს არის მთავარი. არასდროს დადგება სწორი დრო, თავად უნდა შექმნან შესაძლებლობები, აუცილებლად უნდა ფოკუსირდნენ პროცესზე და შედეგი და წარმატება გარდაუვალია. დღეს პოდკასტები ძალიან აქტიურია, ბევრი ადამიანი აკეთებს, ჩვენც ბევრს ვისმენთ, ვუყურებთ, თუმცა ძალიან იშვიათია რომ იყოს გამორჩეული და ერთხელ როცა დაჯდები და ნახავ მოგინდეს რომ მეორედ დაუბრუნდე სხვა გადაცემას, იმიტომ რომ მართლა ბუმია პოდკასტების ნაწილში. მე პირველივე დღიდან მეგონა და მე დავიჯერე კიდევაც ამ პროცესში რომ ძალიან მაგარ და გამორჩეულ საქმეს აკეთებთ გულწრფელად. ეს არ არის სტანდარტული პოდკასტი, არ არის სტანდარტული საქმე, რასაც მიყვებით, არა მარტო პოდკასტი და მჯერა რომ ძალიან დაეხმარება კომპანიებს, იმიტომ რომ ჩვენთვის ძალიან ღირებული იყო პირველი ნაბიჯების გადადგმის დროს განსაკუთრებით მსგავსი საინტერესო ადამიანების აზრის მოსმენა. ვეძებდით სულ ესეთ სივრცეებს, რაც შეიძლებოდა რომ მოგვესმინა, შევხვედროდით, გაგვეგო ინფორმაცია და თქვენ ეს რაღაცნაირად გაამზადეთ და ისე გამოიტანეთ გარეთ და ჯერ რომ კიდევ ბევრ ძალიან მაგარ რაღაცას გააკეთებთ. ეგ არის გულწრფელი. სტარტაპერმა უკვე შეძლო ის, რაც ამდენი ხნის მანძილზე ქართულ სივრცეში ინოვაცია თითლებოდა. რა გააკეთა სტარტაპერმა? გააერთიანა განსხვავებული სხვადასხვა ბიზნესის დამფუძნებლის მიერ გამლილი გზები და შესაბამისად ეს ყველაფერი ერთიანად მოიტანა თქვენამდე. ძალიან დიდი მადლობა. პირადად მე, რათა მომეცით აღნიშნული შესაძლებლობა. ჩემი გამლილი გზა გავუზიარო იმ დამწყებ თუ არსებულ ბიზნესებს, რომლებიც ახლა იწყებენ ამ გრანდიოზულ მოგზაურობას. ალბათ განვითარების შესაძლებლობას აძლევს, საკუთარ ნაბიჯებში უფრო მდგრად დადგმის შესაძლებლობას აძლევს, რომ თქვენით უფრო უმარტივდებათ რაღაცეები, უფრო მშვიდად დგავენ ნაბიჯებს, ძარწმუნებლები არიან, რომ არ დახევთ უკან და პირიქით წინსვლაში დაეხმარებით და ბევრ კარგ იდეას გვთავაზობთ, ბევრ საინტერესო რაღაცებს გვთავაზობთ და мотивაციასაც რო თავაზობთ ადამიანებს, ეს იდეალურია ჩემთვის პირადად და ალბათ ყველაზე კარგი რაღაცაც ახლა შენ აკეთებ. ამას თუ ბოლომდე გააკეთებ და ისე გააკეთებ, როგორც ახლა აკეთებ, კი იცი რომ ძალიან მაგარ რაღაცას აკეთებ. ჩვენი ყველაზე დიდი პრობლემა არის ის, რომ გვერიდება ადამიანებისთვის დახმარების თხოვნა და გვერიდება რომ ვიღაცასთან მივიდეთ და ვთქვათ, რომ აბა რას მერჩევ იურიდიული მიმართულებით, აბა რას მერჩევ საგადასახმებო მიმართულებით, აბა რას მერჩევ თანამშრომლის აყვანა გაშვებაზე, აბა ამაზე რას მერჩევ და ყველაზე დიდი პრობლემა ეს არის. ამიტომ როგორ ვიგებთ ამ ყველაფერს შეცდომებით. ძალიან ბევრი შეცდომით, რომელიც წინააღმდეგ შემთხვევაში რომ მიგვემართა ვიღაცასთვის, დაგვეხმარებოდა რომ აგვერიდებინა ამ შეცდომებისთვის, ან უფრო გაემარტივებინა ჩვენთვის ამ შეცდომების შეგრძნება. სამწუხაროდ ეს არ ხდება, ამიტომ სტარტაპერი ძალიან მაგარი შესაძლებლობაა ადამიანებისთვის, რომლებსაც ეშინიათ რომ თუნდაც ჩემთან მოვიდნენ და რაღაც ვკითხონ, ხო? მაგრამ უნდა მოვიდნენ. ეშინიათ რომ სხვასთან მივიდნენ გამოცდილება კითხონ, ან არ აქვთ ფინანსური შესაძლებლობა იმისთვის, რომ დღეს გაიარონ რაღაც ზვირადღირებული კურსები, პირდაპირ უყურებენ და ნახავენ, რომ
აი ამ ადამიანმა ის ასე გამოიარა და შემიძლია ეს ვისწავლო აქედან, ამ ადამიანმა ასე. მე პირადად ასეთი საერთაშორისო პოდკასტები ბიზნესზე ძალიან დამეხმარა. დღემდე ვუყურებ, უკვე მე-5 წელია ბიზნესში ვარ და დღემდე ვსწავლობ ძალიან ბევრ რაღაცას. ამიტომ ქართულად რო არის ამის შესაძლებლობა, არის უმაგრესი შანსი ყველა ადამიანისთვის, ვისაც უნდა იყოს წარმატებული თავის საქმიანობაში. რას ვფიქრობ სტარტაპერზე? ვფიქრობ, რომ მაგალითის ძალა ძალიან მნიშვნელოვანია. იმაზე ბევრად მნიშვნელოვანი, ვიდრე ჩვენ გვგონია. შეიძლება რაღაც პოდკასტები გვხდებოდეს და რაღაცები ავსკროლოთ, რაღაცებს ყურადღება მივაქციოთ, მაგრამ სინამდვილეში ყველა ის მაგალითის 1 წუთიანი, 30 წამიანი, 1 საათიანი ქმნის პრეცედენტს, რომ ეს შეიძლება შენს გამოგივიდეს. და შენ ხედავ თუნდაც ქალები, რომლებიც ამას აღწევენ. თითქოს ჩვენ ძალიან ემანსიპირებულები ვართ, გვაქვს ძალიან, ასე ვთქვათ, დიდი ასპარეზი, მაგრამ ჯერ კიდევ მაინც გვჭირდება ის თაგონება და ინსპირაცია და მე ვფიქრობ პირველ რიგში ეს არის მაგალითის ძალა, რომ ვიღაცას გამოვიდა და ის ვიღაცა ძალიან მგავს მე და რატომაც არა, ესე იგი მე შეიძლება გამომივიდეს. ამიტომ ამას ვაფასებ პირველ რიგში და ამისთვის დიდ მადლობას გიხდით და სხვაებიც იმედია მოგიხდიან გადაგიხდიან ამისთვის მადლობას. ზოგადად ჩვენ ადამიანები ვართ სოციალური არსებები და მიუხედავად იმისა, რომ ხშირად შეიძლება მithქვამ საკუთარი თავისთვის ერთადერთი ადამიანი, ვის იმედით შეიძლება გქონდეს ხარ შენ სოფო. ანუ მთელ სამყაროში რომ არავინ არ მომცეს мотиваცია, მე ვიქნები ადამიანი, რომელიც საკუთარ თავს მისცემს мотиваციას და ნუ ეს რა თქმა უნდა ასია და აუცილებლად ვიქნები ის ადამიანი, რომელიც მუდმივად იქნება საკუთარი თავის მხარდამჭერი, მაგრამ ჩვენ ხომ სოციალური არსებები ვართ, ძალიან მჭირდება ადამიანები და ჩვენ ყველას ძალიან გვჭირდება მხარდამჭერები. გვჭირდება ადამიანები, რომლებიც გვეტყვიან, რომ ჩვენ ყველაფერს შეგვიძლია, გვჭირდება ადამიანები, რომლებიც გვეტყვიან, რომ მიდი, ყველაფერს შეძლებ და ალბათ ხშირად გვითქვამს, რომ ადამიანის გარეშე ძალიან ადამიანის სოციალური არსებაა და მხოლოდ ადამიანებთან ურთიერთობაში ავლენს თავის ადამიანურობას და უბრალოდ შეუძლებელია, რომ ჩვენ სამყარომაც ხო ასე მოაწყო ესე ვთქვათ, უზარმაზარ გალაქტიკაში ერთი ადამიანიც შეიძლება ყოფილიყო, ხო? დაშვება რომ გავაკეთოთ, რომ ადამიანები არ ჭირდებოდეს, ხო? და თუ ამდენი ადამიანი ცხოვრობთ ამ დედამიწელები, ასე ვთქვათ, ამ სამყაროში, ეს ნიშნავს, რომ რაღაცა სამყაროს კანონზომიერებაში ადამიანებისთვის ძალიან მნიშვნელოვნები ვართ. ამიტომ ვფიქრობ, რომ არა ეს შესაძლებლობა ეხლა, რომ მე ვესაუბრო ჩვენს მაყურებელში, რომ ვიღაცისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყოს ჩემი ერთი სიტყვა, რომელიც საერთოდ არ ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია. ჩემი რაღაცნაირად შეხედულება ვიღაცისთვის იყოს გარდამტეხი და ძალიან ბევრჯერ უთქვამთ ჩემთვის, რომ შე რომ მაშინ ასე მითხარი, აი ამან მთელი ჩემი ცხოვრება შეცვალა და საერთოდ არც კი ვიცი რა ვუთხარი და რა შთაბეჭდილება დავტოვე ამ ადამიანზე, არც კი მახსოვს შემთხვევაში და აი ზუსტად ამიტომ არის ძალიან მნიშვნელოვანი ეს პროექტი, რომ ჩვენმა გაზიარებულმა გამოცდილებამ, ჩვენმა გაზიარებულმა შეხედულებებმა შეიძლება ჩვენ დაუნებურად ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილებები მოახდინოს რომელიღაცა მაყურებლის ცხოვრებაში. ამიტომ ვფიქრობ, რომ ყველა მსგავსი პროექტი არის ძალიან მნიშვნელოვანი და ეს პროექტიც არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი, რომ შევცვალოთ ერთი ადამიანის ცხოვრება მაინც. მე მქონდა პოდკასტში სტარტაპერის დაფუძნებელთან საუბარი და მე ვფიქრობ, რომ საერთოდ როცა ადამიანი არის გაბედული, აი არ მიყოს ხოლმე დაკონკრეტება ქალი გაბედული, ან ჩემი აზრით კაცებსაც ჭირდებათ რა გაბედულება. დღეს თითქოს ეს ქალებს უფრო ვეხმარებით და უფრო ხარს ვუჭერთ და უფრო რაღაც სივრცეა თითქოს ამისთვის და აი კაცებსაც მიმართავდი და ქალებსაც. როცა ხარ გაბედული, მერე უკან რომ მოიხედა, იტყვი რომ აი ამის მეშინოდა და ჩემთვის მარი არის სტარტაპერის შემქმნელი და დამფუძნებელი ერთ-ერთი მაგალითი, რომელიც აი ასე მგონია მთელი თავის ცხოვრება იმას სწავლობდა, რომ აი როგორ ესწავლა გაბედულება. და თითქოს აი ეს მოყვება ბავშვობიდან რა, აი ეს მე ვიცი მის ისტორია და ვიცი როგორ დაიწყო, როგორ მოვიდა აქამდე და რა გააკეთა, რაც დაუჭდა ეს ყველაფერი. და აი ისტორიების მოსმენა, რა გააკეთა ამ ადამიანმა, როგორ ცხოვრობდა, რა გამოიარა. ეს არის ერთგვარი შვება და მე მგონია, რომ გაბედულებას ესეც აძლევს სხვებს. აი მაგალითი იქნება, რომ ხალხს გონია, რომ არა ეხლა მე რო გავბედო, რაღაცა უნდა დავამარცხო უამრავი ადამიანი და ამ დროს მოდის ადამიანი ცოცხალი, აგერ ყავს ცოცხალი მაგალითი და გეუბნება, რომ მე ამისთვის ეს გავაკეთე. თითქოს გადავდგი ეს ნაბიჯი, მე ეს ნაბიჯი. და ამ დროს მაყურებელი რო ისმენს ამ ყველაფერს
ფიქრობს, რომ ასეთი მარტივია. აი ხშირად ჩვენ თავში ხდება რაღაცა ჩახლართული სცენარები და ჩახლართული რაღაც მძაფრ სიუჟეტიანი ფილმები და რეალურად როცა გადადგამ ნაბიჯს და შენ თავში აი ამ გაბედულებას იპოვი, მერე უფრო ადვილი გაჩვენება ცხოვრება. და ამიტომ ძალიან დიდ წარმატებას უსურვებ სტარტაპერსაც, მარისაც და ყველა ქალს, ვინც ცდილობს რაღაცა თავისი სიტყვა თქვას და აი ეს ნაბიჯი გადადგას. ყველაზე ძიმე და ესეთი მტკივნეული პირველი ნაბიჯი, რომელიც მერე აღარ მოეჩვენება მტკივნეულად. ძალიან კარგი შესაძლებლობაა მათთვის, ვისაც სურს, რომ ერთ სივრცეში მოისმინოს სხვადასხვა ბიზნესის ისტორია, ერთ სივრცეში მოისმინოს თუ როგორ გაიარა თითოეულმა სტარტაპმა ის გზა, რომელიც ასე ლამაზად ჩანს დღესდღეობით სოციალურ ქსელებში, რასაკურველია, ეს პროცესები არ არსებობს იმ დამარცხების გარეშე, რასაც საბოლოოდ უკვე შედეგის სახით წარმატებას ვარქმევთ და წარმატება ქვია ამ ყველაფერს. შესაბამისად, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თითოეული ბიზნესის მფლობელმა ვიცოდეთ, რა გზის გავლა გვიწევს ჩვენ. სტარტაპერი არის სივრცე, სადაც ბიზნესის მფლობელს აქვს უკვე მზა ფორმულები და მზა გეგმები იმის შესახებ, თუ რა გზა უნდა გაიარონ მათმა ბიზნესმა. შესაბამისად, ეს არის საუკეთესო შესაძლებლობა წინასწარ გქონდეს სცენარი, რა გზის გავლა გიწევს, სანამ მიხვალ კონკრეტულ შედეგამდე. მოგესალმებით, მე ვარ მარი დემურაშვილი, ვარ სტარტაპერი პოდკასტის წამყვანი და კომპანია People-ის დამფუძნებელი. დღევანდელი პროექტი ეძღვნება ყველა მეწარმეს, ადამიანებს, რომლებმაც დაიწყეს გზა, ან ამ გზას გადიან. ჩვენი მიზანი იყო და იქნება ადამიანების მხარდაჭერა, რომლებიც ცდილობენ და გადიან გზებს, რომელიც არ არის მარტივი და დღევანდელი ჩვენი პროექტის მიზანი იყო ის, რომ დაგვენახა თქვენთვის ის თუ რა შესაძლებლობები გაგაჩნიათ. მოგვეცა მოტივაცია, მოგვეცა შესაძლებლობა მოგესმინათ ისტორიები ადამიანების, რომლებმაც უკვე გაიარეს გარკვეული გზა, მიაღწიეს წარმატებას. პროექტის მიზანია დაგანახოთ თუ რამდენად მნიშვნელოვანია, რომ გწამდეს საკუთარი შესაძლებლობების შეძლო საკუთარი სურვილების მიხედვით იცხოვრო, განახორციელო პროექტები, გააკეთო შენი კომპანია, არ გაჩერდე, არ დანებდე და შენაირები არიან ძალიან ბევრი. ჩვენ ბევრი ვართ, შეგვიძლია რომ დავეხმაროთ ერთმანეთს, დავუდგეთ ერთმანეთს გვერდში. რეალურად ადამიანს, რომელსაც აქვს ოცნება, ადამიანს, რომელსაც აქვს მოტივაცია, ყველაფერი გამოუვა. დღევანდელი ჩვენი პროექტი და ამ ადამიანების ისტორია არის იმის მაგალითი, რომ ყველაფერი შეგიძლიათ. ყველაფერი გამოგივათ. მნიშვნელოვანია, რომ არ შეგეშინდეთ, დაიწყოთ, გაბედოთ და აუცილებლად ყველაფერი გამოგივათ. აქვე მინდა მადლობა გადავუხადო ჩვენს მხარდამჭერ კომპანიებს, კომპანია Medways და კომპანია Lingostars. ასევე მადლობა მინდა გადავუხადო Habitat სივრცეს, არაჩვეულებრივ ადგილს, სადაც ჩვენ გადავიღეთ ეს პროექტი. მართი მხარდაჭერისთვის და გვერდში დგომისთვის. აქვე შეგახსენებთ, რომ სტარტაპერი პოდკასტის გენერალური სპონსორი არის კომპანია People-ია, HR აუთსორსული კომპანია. მე კი გისურვებთ ბევრ წარმატებას და დარწმუნებული ვარ, რომ ყველაფერი გამოგივათ.